უცხო პლანეტელები, შავი ხვრელები და სიგნალი ვოუ. სამყარო რამდენიმე გზის უფრო ხანდაზმულია, ვიდრე მზის სისტემა. ამიტომ თუ სიცოცხლე ჩვეული მოვლენაა, თანამედროვე უმძლავრესი ტელესკოპებით მარტივად შევნიშნავდით. ფიზიკოსები ამტკიცებენ, რომ უცხო პლანეტელების შესაძლოა შავ ხვრელებს კვანტურ კომპიუტერებად იყენებენ. თუ სიცოცხლე ჩვენ სამყაროში ისე ფართოდ არის გავრცელებული, როგორც ამაზე ხშირად საუბრობენ, მაშ რატომ ვერ ვხედავთ ვერსად ამის დამამტკიცებელ აშკარა საბუთებს? ეს არის ფერმის პარადოქსის ერთ-ერთი მთავარი შეკითხვა. მაგრამ უკანასკნელ პერიოდში ქართულ გერმანულმა სამეცნიერო ჯგუფმა, რომელშიც მაქს პლანკის ინსტიტუტში მოღვაწე თეორეტიკოსი ფიზიკოსი გიადვალი, თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის პროფესორი ზაზა ოსმანოვი და სეთის ინსტიტუტის მკვლევრები შედიან. წამოყენა მოსაზრება, რომ განვითარებული არამიწირი ცივილიზაცია შესაძლოა შავ ხვრელებს კვანტურ კომპიუტერებად იყენებდეს. ეს ჰიპოთეზა ცდილობს იმის ახსნას, თუ რატომ ვერ ვამჩნევთ განვითარებულ არამიწიერ ცივილიზაციებს. გიადვალიც, ზაზა ოსმანოვიც და სეთის მეცნიერებიც დაისონის სფეროებს და მის მსგავს მეგასტრუქტურებს მთელი სამყაროს მასშტაბით გაფაციცებით ეძებენ, მაგრამ მათი ძიება აქამდე მხოლოდ ვარსკვლავებით იყო შემოფარგლული. ახლა კი ახალი მოსაზრების ამოყენების შედეგად ძიების ველი გაფართოვდება და მას შავი ხვრელებიც დაემატება. რატომ? იმიტომ რომ ნებისმიერი შავი ხვრელი კვანტური ინფორმაციების საუკეთესო შემნახველია. ყურადღების შავი ხვრელებისგან მიმართვა და მათი გამოკვლევა ცუდი იდეა არ გახლავთ. თუმცა ნაკლებად არის სავარაუდო იქ რამე ხელშესახები ვიპოვოთ. ნებისმიერი ტექნიკურად ზეგანვითარებული ცივილიზაცია აუცილებლად დაინტერესდებოდა მზის სისტემით და აქ საკუთარ მეგასტრუქტურებსაც ააგებდა. ჯერ კიდევ მაშინ, როცა ჩვენს პლანეტაზე მიკრობული სიცოცხლე ისიც იყო ყალიბდებოდა. კოსმოსში შორმანძილებზე საუბარს დიდი დრო სჭირდება. ძალიან დიდი დრო. და მიუხედავად იმისა, რომ არამიწიერი ცივილიზაციების კვალს აქტიურად ვეძებთ, როგორც ბოლო კვლევების შედეგად გახდა ცნობილი, უცხო პლანეტელებისგან პასუხის მიღებას შესაძლოა 3000 წელი დასჭირდეს. მაგრამ იმასაც თუ გავითვალისწინებთ, თუ რა სისწრაფით ვსპობთ სიცოცხლეს ჩვენს პლანეტაზე, ამ დროისათვის ჩვენი ცივილიზაცია შესაძლოა საერთოდ აღარც კი არსებობდეს. თუმცა მოდით ოპტიმისტები ვიყოთ. შესაძლოა მივიღოთ სიგნალი, მაგრამ იმ დროისათვის, როცა ეს სიგნალი ჩვენამდე მოაღწევს, მისი გამომგზავნი ცივილიზაცია შესაძლოა უკვე დიდი ხნის გამქრალი იყოს, ან სამყაროს სხვა ნაწილში იყოს გადასახლებული. აღნიშნული საკითხით ჰარვარდის ასტრონომი აბი ლოები და მისი კოლეგა ამირ სირაჯი საკუთარ ახალ კვლევაში დაკავდნენ. ლოების და მისი კოლეგის აზრით, ჩვენ გონიერი არსებებისგან სიგნალს უნდა მოველოდეთ ვარსკვლავთშორისი სივრციდან, რომლის მანძილი დედამიწიდან ყველა მიმართულებით 3000 სინათლის წელია. ჩვენი გალაქტიკის აღნიშნულ მონაკვეთში 10 მილიონამდე